Guian Ghamit, post-pactumis redacțiași, Ucanonat ciamantajebuli, paruli micuradebis aparaturis agmosacena chatarebuli, sagamadzebu, mokmedebebidan, ertquirași zustat, ertița iligava. Chatarebu, ela sacinru mokmedeba, rasat, gamudzieba, chatul, nizanșet onilad, obiecturi, gamudziebis, obiecturi, ședegebis, asaganebul. Specialuri sagamadzieba samsahuris operativul baromelic, gamudziebis, mkisiera, datsrebașida, im jurnalistebis, dakit, hoași gamuihata, romlepsat. Hrmad sțamdat, rom სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უკანონო დუსმენდა, ამ ერთმა წელმა სადღაც გაანიავა. Კიდევ ერთხელ დავწმუნდით, რომ ქართული ოცნების პირობებში ქვეყანაში არ დარჩა სივრცე, სადაც არ გვითვალთვალებენ ან არ გვისმენენ. Მათ შორის უკანონო დუსმენენ გამოძიებაზე მომუშავე ჟურნალისტებს, არასადმე ქუჩაში მიყურადებით, არამედ პირდაპირ მათ ოფისებში. Carlo Cacitadzis უცხების გამოძიება ჩიხში მას შემდეგ შევიდა, რაც უცნობა რომელმაც დანაშაულებრივი ხერხით ჩაწერილი აუდიომასალა გაასაჯაროვა, გამოძიებას ინფორმაციის წყარო არ დაუსახელა. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მოგაწოდათ ეს კითხულებები? ბებია შენ. იაგა ჩეჩილოძე გამოიყენა კანონით მინიჭებული უფლება წყაროს არ გამჟღავნების და აქედან გამომდინარე მას არ მიუწია ჩვენება. Bunebrivia, უცნობს ჰქონდა კანონით მინიჭებული უფლება გარკვეულ მომენტამდე ინფორმაციის წყარო არ დაესახელებინა. Tumca specialuri sagamadzeebo samsakhuris gamomdzeeblebsats khondat uamravi sva sagamadzeebo mokmedebebis chatarebis aram kholod upleba, aramed valdebulebats. Mat sheezlot televiziidan amoiqot chanatseri. Ekspertizaze gaegzavnat is matarebeli, razets es ukanono audio faili televiziashi mitanisas arsebobda. Amoiqot videokamerebi da utsnobi sitqvebi mis taobaze rom chanatseri mtavari arxis tanamshomelma gadasa gadaemotsmebinat. Erti sitqvit gaeketebinat qvelaperi imisatvis, rom ეს დანაშაული სწრაფად გაიხსნათ, თუმცა როგორც ჩანს, ობიექტურ გამოძიებას საქმის თაროზე შემოდება არჩიეს. Არ არსებობს ნება, რომ ამ სამსახურმა იმუშაოს. Ამიტომ ეს ეგრეთ წოდებული საკანონმდებლო ცვლილებები, ეს ოფისების დამატება, ახალი შენობის აშენება, ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან კარგია, მაგრამ ეს ცალკე აღებული საკმარისი არ არის იმისთვის, რომ სამსახურმა ეფექტიანად იმუშაოს. Ეს არის ჩემი აზრით ილუზიის შექმნა, რომ აი სამსახური ვითარდება, სამსახური წინ მიდის, თუმცა სამსახურის განვითარება და წინსვლა უნდა ისახოს შედეგებზე, რა შედეგებს აყენებს ეს სამსახური მის მიერ ჩატარებული გამოძიებით. Სამწუხაროდ ამ კუთხით პირიქით ჩვენ გვაქვს უკუსლო, იმიტომ რომ ამ სამსახურს დაეხუნძლა არარელევანტური მუხლები და ძირითადი აქცენტი აღარ არის უკვე გადატანილი მოხელეთა მიერ ჩადენილ დანაშაულებზე და იქ სადაც პოლიტიკური ინტერესია ასეთ ტიპის საქმეებზე სახელმწიფოს ინტერესი არ აქვს. და ეხა ეს სამსახური რომ პირდაპირ პროკურატურას არის პირდაპირ დაქვემდებარებული იერარქიულად, ისევე როგორც არა იერარქიულად კანონმდებლობით არა, მაგრამ ესეთი სურათია ნამდვილად. ეს ორჯერ ორი ოთხია და ის რომ პროკურატურაც და სპეციალური საგამოძიებო სამსახურიც პარტიულ ინტერესს ატარებენ, ეს ჩვენ არაერთ სისხლის სამართლის საქმეში გვინახავს. Ეჭვი რომ ამ უკანონო ჩანაწერის გასაჯაროებას პოლიტიკური მიზანი ჰქონდა მალევე დადასტურდა. Სწორედ ეს ჩანაწერი დაედო საფუძვლად იმ იერის, რომელიც ქართული ოცნების მთავრობამ მათ წინააღმდეგ ამხედრებული სუსის უფროსის ყოფილ მოადგილეზე მიიტანა. სოსო გოგაშვილის დაპატიმრების შემდეგ კი სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს ჟურნალისტების უკანონო მიყურადება აღარ ანაღლებდა და საქმეც გამოუძიებელი დარჩა. დაახლოებით 41 საქმეზე უკვე ამოსტების გადამეტებაზე არის შეწყვეტილი გამოძიება და 10-ზე მეტ საქმეზე არის შეწყვეტილი გამოძიება წამების და არა ადამიანური მოპყრობის მუხლით დაწყებული. ეს და სხვათა შორის არც ერთი პირი არ არის პასუხისგებაში მიცემული წინა წელს არა ადამიანური ან არასათანადო მოპყრობის ბრალდებით. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ყველაზე მწვავე საკითხები, რომლის გამოვლენისთვისაც უნდა მუშაობდეს სპეციალური საგამოძიებო სამსახური, ცენტრალური საკითხების გამოძიება ბოლომდე ფაქტიურად არ მიდის. სისტემური დანაშაულები არ ულინდება საგამოძიებო სამსახურის მიერ და არ კეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ ამ უწყებამ რეალურად მისი დაარსების მიზნიდან გამომდინარე შეასრულოს ეს ვალდებულება.
თავის დროზე სახელმწიფო ინსპექტორის მიზან მიმართულად დანგრეული სამსახურის ნანგრევებზე. Როცა ქართულმა ოცნებამ სპეციალური საგამოძიებო სამსახურის აშენება დაიწყო, ითქვა რომ ეს ორგანო პოლიტიკურად მიუკერძოებელი, საქმიანობით კი დამოუკიდებელი იქნებოდა. Ეს სამსახური თავის დროზე შეიქმნა ისთვის, რომ გამოეძიებინა მოხელეთა მიერ ჩადენილი არასათანადო მოპყრობის ფაქტები. Დღეს იცით რამდენი პროცენტი არის იმ საქმეების ამ სამსახურში, რისთვისაც ეს სამსახური შეიქმნა. Ამ სამსახურის 80% საქმიანობის ეთმობა სწორედ ამ კატეგორიის საქმეებს. Დანარჩენი საქმეები, ეს არის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის ფაქტები, რომელზეც ისედაც კარგად მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, ან თუ გამოწვევები არსებობდა, იმ სამინისტროსთვის უნდა მიეხედა ხელისუფლებას და შეეწყო ხელი, რომ უფრო კარგად ემუშავა. Ამიტომ საერთოდ ფოკუსი აქვს არეული ამ სამსახურს. დღეს რა კატეგორიის დანაშაულებს იძიებს, რა მიზნისკენ მიდის, სად უნდა გამოჩნდეს მისი ეფექტიანობა და ასე შემდეგ, ჩემი აზრით არის სრული ქაოსი პირველ რიგში ამ სამსახურის მანდატში, რაც ცხადია შემდეგ აისახება ასევე თვითონ აი ამ სამსახურის ცალკეულ ქეისებზე მუშაობის ეფექტიანობაში. Იურისტებსა და ექსპერტებს კონკრეტულ ციფრებზე საუბრის საშუალება იმ დოკუმენტმა მისცა, რომელიც სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა 10-ოდე დღის წინ გამოაქვეყნა. Უწყებამ საკუთარი საქმიანობის 2022 წლის ანგარიში ყველაზე მეტი ფურცელი ახალი სათაო ოფისის მშენებლობის, რეგიონული ოფისების დამატების, თანამშრომლების შერჩევის წესისა და მათი სოციალური გარანტიების, ასევე სამსახურის ბრენდირების საკითხებზე მსჯელობას დაუთმა. Და პრაქტიკულად არაფერი თქვა იმ გახმაურებულ და სენსიტიურ საქმეებზე, რომელთა გამოსაძიებლადაც ეს სამსახურია შექმნილი. Ეს ინსტიტუტი არის შებოჭილი თვით ცენზურის ან გარემოებებიდან გამომდინარე, რომ ეს გამოძიებები რეალურად მიიყვანოს ბოლომდე და იმ პრობლემის, იმ მასშტაბით გასცეს პასუხი ამ პრობლემას, რა მასშტაბითაც რეალურად საზოგადოებაში არსებობს. აი მაგალითად, არ უნდა გვჭირდებოდეს თქვათ რამდენიმე დღის წინ ჟურნალისტებზე თავდასხმის შემთხვევებზე, ასე ვთქვათ, დამატებით ან განცხადების გაკეთება ან მიმართვა ორ დღეში ეს ადამიანები უნდა პასუხისგებაში იყო მიცემულები. იმიტომ რომ ფაქტურად კამერების წინ ხდება ეს ყველაფერი, ყველა ხედავს, როგორ ურტყავენ ჟურნალისტებს, ხვებს ესვიან, კამერებს ართმევენ და უმტრევენ, ხელით ეხებიან, ფიზიკურად ეხებიან, უშლიან საქმიანობაში ხელს. სხვა არაფერი არის, თუ არა ეს კამერების წინ ჩადენილი ესეთ დანაშაულები და ერთიანი რეაგირება იქნება, რომ ყველა ეს შემთხვევა იყოს ბოლომდე მიყვანილი, მათ შორის ძალიან მალე ერთ კვირაში, ორ კვირაში, ამას არ ჭირდება რაღაცა 10-თვიანი და 1-წლიანი გამოძიებები, ძალიან მალე ეს პირები იყვნენ პასუხისგებაში მიცემული. ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელი შეშლის დანაშაულებრივი ფაქტების გამოძიება ამ უწყებისთვის აკიდებული კიდევ ერთი ტვირთია, რომელსაც აშკარაა, რომ სამსახური თავს ვერ ან არ ართმევს. Ამ кейსებსაც რო ვაკვირდებით, არის ასეთი ვითარება. იქ სადაც ჟურნალისტების მიმართ დანაშაული ჩადენილი არის რიგითი პარტიისთვის, ხელისუფლებისთვის, უინტერესო პირების მიერ, ასეთ ტიპის საქმეებზე დგება შედეგები, მაგრამ იქ სადაც იკვეთება ხელისუფლების ინტერესი, პოლიტიკური ინტერესი, მათ შორის ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ძალადობისა და მათი საქმიანობის ხელისშეშლის ფაქტებზე, მე დასრულებული და შედეგით დამთავრებული საქმე არ მინახავს. ასეთი საქმე ჯერ არც მედია ომბუდსმენს უნახავს. არადნად ანთია კაპანაძე 8-9 მარტის მოვლენების დროს დაშავებული და დაზარალებული 21 ჟურნალისტისა და ოპერატორის საქმეს კურირებს. ჩვენ სახელმწიფომ ძალიან დიდი ხანია გვაჩვენა, რომ როდესაც საქმე შეეხება ჟურნალისტებს, როდესაც საქმე შეეხება მედიის თავისუფლებას, აქ სწორედ არსებობს პოლიტიკური ინტერესი. ჩემი აზრით, ერთ-ერთი დიდი ტესტი ამ სამსახურისთვის იქნება სწორედ რუსული კანონის მიღების პროცესში დაშავებული ჟურნალისტების და ოპერატორების საქმე. მე მქონდა წვდომა საგამოძიებო მასალებზე, გავეცანი ორი სისხლის სამართლის საქმეა, გავეცანი საქმის მასალებს და დღესაც სწორედ დახურულ ფორმატში ქონდა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან შეხვედრა. ფიქრობ, რომ ბევრი სამუშაო არის ჩატარებული, თუმცა ამ სამუშაოების შედეგები ჩვენ გვჭირდება სწრაფად და გვჭირდება ძალიან
ძალიან ობიექტურად სასამართლო პროცესში გადაზრდილი საქმე. Am სამსახურის საზოგადოებრივი საჭიროების შეფასებისას ლაკმუსის ქაღალდზე შესაძლოა Миша მშვილდაძეზე განხორციელებული თავდასხმის ობიექტური და სრულფასოვანი გამოძიება იქცეს. Განაიმიტომ ესეთ რამე არ მომხდარა, არ უბრალოდ მიხედავთ რომ Миша მშვილდაძე ორიენტირებულია გააშარჟოს ეს სისტემა და დაგვანახოს რომ აი რას ვერ იძებ ეს ამბავში მე ვაკეთებ ამას და ამას არ გაეშვება ეტყობა. თემამდე ეს საქმეც იქნება ტესტი, რამდენად ამ სამსახურს შესწევს ეგ. Უბრალოდ როცა აი მე და თქვენც აი ყველავისით რომ ერთ აი ეს ფაილები აგეთ ყრია. ჩოლებრივად რომ შევიდე კომპიუტერში, ცოტა გუგლო აღმოაჩენ უამრავ დანაშაულს, როგორ ისმინება ნახევარი საქართველო. ეს ამ სამსახურმა იცის კი არა, ეს ვიცით ყველა ქალაქებს უფრაზეც რომ ადამიანი ზის, მანაც იცის. ეს იმდენად სულ მდგომარეობაში ვართ რომ ჟარგონულად რო თქვა რომ ესეთი რამე რომ გატრუხდება ქვეყანაში, ან ასეთ რამეზე რომ ხელისუფლებები არ იცნობიან, ასეთ რამეს რო ვეპუებით, ეს უდიდესი პრობლემა არის. Da, არ ვიცი, ხა ეს ორგანო იყოს, მინიმუმ აი ამას არ გავიშვებოდი და უპოვიდი ყველა უსამართლო ჩაწერილ ადამიანს და ვინც ეს გააკეთა. ეს რო არ მომხდარა, ნიშნავს რომ ესეი არ მუშაობს. Სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან ურთიერთობის გამოცდილება ირაკლი მილაძესაც დაუგროვდა. ახალგაზრდა კაცი გამომძიებლების ყურადღების ცენტრში პირველად მაშინ მოექცა, როცა დროებითი დაკავების იზოლატორში ექიმა გასინჯა. მთხარი იმის შესახებ, რომ მოთხმა პოლიციელმა ჩემზე ფიზიკურად იძალა და როგორც ვიცი, მაშინ ექიმა დააფიქსირა ლოყის შიგნით არსებული დაზიანებები, ქსოვილების დაზიანება იყო და ამის საფუძველზე უკვე ეს გამომძიებელი მოდის, მეორე დღეს იყო, მე მგონი თუ სწორად მახსოვს, მოდის ეს ადამიანი და უკვე კონკრეტულად მეკითხება ამ ფაქტების შესახებ. ირაკლიმ გამომძიებლებს უთხრა, რომ TikTok-ზე გამოქვეყნებული ვიდეოს გამო, რომელშიც ის თბილისის მერსა და პრემიერ-მინისტრს, მისი აზრით არასწორად წარმოებული ქალაქისა თუ ქვეყნის პოლიტიკის გამო ლანძღავდა, ოთხმა პოლიციელმა დააკავა. იზოლატორში გადაყვანამდე კი ის მანქანაში სასტიკად სცემეს. გაოცდა გაუკვირდა თითქოს რაღაც ისეთი უთხარი წარმოუდგენელი, ცოტა ცინიკური დამოკიდებულებაც ჰქონდა და შემდეგ საუბარი ისე წავიდა, რომ აი თუ გინდა გადიდა, თუ ჩემი არ გჯერა და რაღაც ესეთი საუბარი დაიწყო. გამოვედი ჩვეულებრივად, ეს ადამიანი წავიდა. ანუ თქვენს საუბარში, თქვენს ჩვენებაში ეჭვი შეიტანა? კი, თავიდანვე ეჭვი შეიტანა, ცინიკურად მოეკიდა, გაეცინა, რომ ოთხმა პოლიციელმა აი შენზე როგორი ძალა და ესეთ რაღაცას როგორ ამბობ. ამის შემდეგ უკვე, როდესაც გამოვედი კაპეზედან, ტელევიზიებს მივეცი ინტერვიუ და როცა გახმაურდა ეს ამბავი, უკვე მოკლევა დაიწყო სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა და თავის Facebook გვერდზეც დაწერა, რომ მიმდინარეობს მოკლევა პოლიციელების მხრიდან მოქალაქეზე ანგარიშ წორების შესახებ. სპეციალურ საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე რამდენჯერმე დაიბარეს. დაიკითხნენ ის პოლიციელებიც, რომლებსაც ირაკლი ზეწოლაში ადანაშაულებდა. აღმოჩნდა, რომ უშედეგოდ. ბუნებრივია, პოლიციელებმა ყველაფერი უარყვეს. სიტყვაზე ენდნენ იმ პოლიციელებს, რომ ჩემზე არ უძალადიათ და ჩემზე არ ჩატარებულ არანაირი გამოკვლევა იყო თუ არა ძალადობა მომხდარი. მით უმეტეს ჩავაწერინე მე ექიმს, რომ დაზიანებული მქონდა ლოყი შიგნით და ყბები მტკიოდა. ამაზე ადვილად შეეძლოთ გამოეკვლიათ თავიდან ბოლომდე ყველაფერი. შემდეგ დამირეკეს და მითხეს, რომ მოკვლევა დასრულდა და არ იკვეთებოდა პოლიციელების მხრიდან ძალადობა. დანაშაულის ამგვარად გამოძიებით, რომ შედეგი ვერ დადგებოდა, ირაკლი მილაძემ წინასწარ იცოდა. იმიტომ რომ ხელისუფლების მიერ მართული რაღაც სტრუქტურაა, რომელიც ექვემდებარება პრემიერ-მინისტრს და შესაბამისად პოლიციელები, რომლებიც გამომიგზავნეს ხელისუფლებიდან საცემად და ჩემს დასასჯელად, ის სამსახური რა თქმა უნდა იმ პოლიციელებს არ გაამტყუნებდა და დაიცავდნენ ბოლომდე. იმის დასამტკიცებლად, რომ ბიუჯეტის წურბელები არ არიან, კარლო კაციტაძესა და მის თანამშრომლებს იმ საქმეების გამოძიებით შეუძლიათ, რომლებიც მათი უწყების დაქვემდებარებაშია და რომელთა რიგებს გუშინ ჩვენი რამდენიმე კოლეგის საქმე კიდევ დაემატა.